ჩემი ბაღზე კიდე ამსიანი ეზო. გაუმარჯოს ბიჭიკი. რა გამემჟა. ო, ჩემ გოგბილა რა სხვა მარტო რომ ბუყნი ახლა რაღაც ის კომბინატი ვაღობ. რა შევ რა? რა ვქნა ეიო? ვამაგრებ აგერ ბიჟას და ვარ. იმე, მე სხვები სად არის? რა ვიცი ბიჭო, გელაია წევიდა. გასვენებაში წევიდა იმას დამყარ ცოლიმას. ვისი გასვენება? იმის იგი მოკვდა. აუ, იმის იგი მოკვდა, აუ, იო. ჩემე ცოდას. სასაღალი დაადგა ნათელი კაცი. ან სონოს ხედა. თემური გასადა. თემურია სანაზიროს წევედიო, ამ მითხრა და ორ დღეში ჩამოვალ. რაზე წევედი? რა? დაცე წევედი. რაც უნდა მინადიროს, მაგრამ მაგ ხო მაგამ მონადირო. ნუ, დათვი, აი. შენ ამის რა აი, პადვალში გაქვს ადგილი შენ? სატეობა თუ არის რამე? პატარა, კი პატარა ადგილი კი მაქვს, რა თქინა? ნუ ახლა აი დათვებსა და ხოცავს, ხო საწყავ უნდა ჩამოვგიდო და შენ ბიჭო გაჩერდი. რაზე ბოჭკოები გაქვს იგი ხის ბოჭკოები მარილი მარილი ღორი ღორი თუ დათვი მარილი მარილი და ჩავამარილე. ფენა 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 ვაი ისე ბიჭო. მართლა ბიჭო. რა უნდა ხარ რა სანადირო წევიდა ბიჭო. შინაური ქათამი ვერ მოკლა სახლში 10 ტყვია ეს რომ და ის იმ ქათამს მოუსვლა გული მერე შიშით. საწევით ახლა რომ მიასკდა იმას ახლა იქ არა. დათვი თუ სანადიროდ გამოსული და თემურია ჩაასხო ბოჭკოებში. მერე თქვი შენ კი ბატონო. ვაი ჩემი ცოდვა, ვაი ჩემი რა რა გვეშველება არ არის. რა მე რა. ნუ კაი, მაგერმა ხე მითხრა საქმე ჩვენ რა ვქნათ ახლა მითხრა? რა ვიცი, რა ვქნათ ახლა. დალევა არ მინდა და. ვითამაშოთ ნარდი ან დომინო, აი ვითამაშოთ. ვითამაშოთ? ნარდი ვითამაშოთ, ვითამაშოთ ნარდი. ვითამაშოთ სამია, მაგრამ ცოტა შენი მხრიდან ვამბობ, ამა შენგან გამომდინარე. რასა? წინასწარ რო იცი ხ შედეგი აზრი მაგას აქვს რამე ახლა. გადი ბიჭო გადახშინდი აქ და ბიჭო ნუ ხლოჩინო რაღაცა ცუდად. ვის ზეუნე ბიჭო შენ მაგას იმდენი ბუქნი გაკეთებია ამის წინ. დაკუნცხული ფსამ ხო ხედავ მის მერე. ვის ეუნები შენ დურაქო შენ ბიჭო იმდენი ლუდი მაქვს შენთვის მოგებული ჩეხეთმა და გერმანიამ სამადლობელი წერილები გამოგიგზავნეს დიდი მადლობა ჭიჭიკო მელტაძე თუ ბიჭიკო მელტაძე რომ ჩვენი საუკეთესო კლიენტი. შენ გადაჩერდი გაჩერდი ბიჭო მისხას გრატულირენ გერმანიაზე. გადი გადი ინცხას მართალია არ ეგონა მართალია ხო ტყუილი რა ვთქვი ხო? ვერ გევიგე. მოდი ბიჭო გათამაშო ერთი მოდი მოდი რა მოდი და მეთამაშე მერე მოდი. რაზე ვითამაშოთ ერთი მითხრა რაზე? არ მინდა იგი რა ქვია. ლუდები და იგენი და ხვალ და ზეგმოტანა ვითამაშოთ ახლა ჩვენ წკიბურტებზე. შესაცოდაო. განასჭანე ეს. შენ თუ არ თავი თუ არ გაგიროფ ერთი იმასავით რა ქვია. იზეუნე ბიჭო. მიდი მიდი ეიღუპე იქით ბიჭო ბოინის ძაღლივით გაგიხსი მაგდა. მაგ თავი მას არ ერთი წამი. ერთი რა იცი ერთი მაინტერესებს ძა. ეხა თეთრები თვითონ ეირჩია. ეიღე მერე და შეაბრუნე და ჰა თეთრები შენ და ლურჯები მე თუ რა ფერია ეს? ყავისფერი. ეს უძლო შიზღნერისფერი რამე იტანეს ეს. სადა ხედა. მიდი გააგორე, მიდი გააგორე, მიდი. ევიკრა ხელი გინდა ცალი და ცალით გეთამაშო მე და მაინც. გადი ბიჭი, აქედან ნუ მაიმუნო ბიჭო, ვითომ ახლა მაგარი იყო რა. აი თუ არა ვარ მაგარი განახე ხო? მიდი რა. დავისქალა ხო გაქვს მთელი. არ მოდი მომეცი ეგენი აგერ ჰა გააგორე. ზარო ახლა არ გამწირო. საქმე ვირა ახლა არ გამწირო ზარო შაში! შენ დეიწყე ბიჭო ყველანაირ იმას გაძლევ. მიდი შესაცოდავებას ვაყურებდი რა. პანჯი პანჯი აქეთ რო დაიწყე. იაქე. აა იაქე. მაგას კი ჩავასიკვდილებ მაქანა პანჯი არა ჯერ. აი გაჩერდი ბიჭო მე იცი რა იცი შენ რა არის და რა არ არის. მაცალე, ჰა. მე კარგი. ეცი, პასუხი. მაცალე, ერთი გამიკეთე შაში აქე კაია. ეხი. ეგ არის. ჩახურე, გარები ძაღლები არ ჩაგიცვინდე შიგნით. ასე კვარაყუნჩხულად გაგიგონებ, აგე. მეშოთხი დავაბარე. არ მიდის, მაგი რა ფეშოთხი? არ გინდა, აიყო, მერე ვერ დავინახე დაკეტილი თუ იყო. აქედან წადი. გადი გადაშენდი, აგე ეგ იმეში და 4 და კამათელო, ერთი დუმოდი ახლა და თუ გინდა მაგის დედა. აი მასე ბაბუა ჩემიც კი მეიგებდა ცხონებული კოლია. ბიჭო, იაგნები და კინკლი ბიჭები, ბიჭო. ჩარი დუ, ეგი ჩარი, ეგი დუ. ეიღო აქანა კარები, შემომისახლდა. შემომისახლდა, ზა რო თქვა. ჩარი დუ კარგი ხარ. სგიბურტები. მოკლედ რა იყო ბიჭო, ომი და ხო არ მოდიხარ, რამ გადაგრია, შემამაცხონებ. აქტიურად აქანა უკვე გადმევიდა ოჯახად. ეიცა, მაგ შე კაი გონია? გეცი დუბარას, პასუხი, დუბარას გეცი პასუხი. დუბარა. არ ვიცი რა. თქვენ გადამრევთ მე რა. ბიჭო, ამ ხნის ხალხი ხართ, სხვას უნდა არიგებდეთ ჭკუას და რამ გაგაგიათ მითხარი ერთი. თქვენ ბატონო ტვინის შერყევა გაქვთ, თქვენ თითი გაქვთ მოტეხილი. რა ვიცი. ეხა კი შეგიძლიათ წაბრძანდეთ, მაგრამ ერთ კვირაში უნდა მოხვიდეთ კონსულტაციაზე ჩემთან. თავს მოუარეთ და სასწაულებს ნუ გააკეთებთ რა იქნება. კარგი, მამ, მადლობა ექიმ. რთულია, რთული დიაგნოზი. რა შობ, გელა ექიმო? რა ვიცი, რას ვიზამ. ამოგიბენ თუ გაქვს დრო და მოცხოთ სკიპურტებზე დომინო არ გინდა? ვის ეუბნები? მე მეუბნები, ბიჭო? უაი შენ თუ არ გაგისიე მათ თავი. მე იცადე მოვდივარ, მე იცადე.